დაგიბრუნდები. ხომ აპატიო უცნაური ჩემი სიგიჟე. ჰო, ამ წერილის ადრესატი არის ცოდვები. დღეს ნაცრად ვაქცევ ნიღბებივით აკრულ იმიჯებს. ფიქრებში მაინც ჩვენს სუნთქვასთან გადმოცოცდები. მერე სიზმრებში ერთად ვნახავთ შავთეთრ სამყაროს და დავიწყებით მიათასებისევ თავიდან. ღამეს მოუნდა წლების მტვერი შემომაყაროს და საჭოროთ უკარება მზესთან წავიდაქ. დაგნიშნული ნაწერების ქაოსი მეფობს. ზოგი დავხიე, ზოგი ალბათ მაინც გადარჩა. მეგონა ღამეს არავისთვის გავტეხთ ერთ დროს იმ ძველ ვენებში ერთი წვეთი სისხლიც არ დარჩა. რა სიბნელია. სანთელს ვანთებაო ვინახარ. შენი პორტრეტი ავაკარი დაურთხლის სარკეს. უცებ მომიდა წავაწერო კედელს მიყვარხარ. შალმოხვეული უჯრა უჯრა დავეძებ მარკერს. იქნება გესმის. მე რო წერ და გეძახი ჩემო. რამ დაგაძინა თუ ეს ღამეც არის თვალღია. კარზე კაკუნი. ფეხში შველი გარბი ვარ შემო. ჩვენი დამტევი გალაქტიკის მთელი თაღია. შენ შემოდიხარ, არ გელოდი, ოდნა ვიბნევი, ძისმოფენილი ნაწერებიც ვეღარ დავხიე. ბოლოს ტრიქონსაც მივაწერ და დაგიბრუნდები. მე ეს ბოდვები სუროსავით შემოგახვიე.